კრასკებისგან გაფრჩებული თმები, დამწვარი თმები, მეგობრებო. აი ეგეთი თმები, რო დაიწვა. გინდა სხვა სალონებში რო აკეთებ რაღაცე ქიმისგან. ჩვენ ვაკეთებ დღეს თბილი ზეთის მასკა. მე მაგ ქოქოზეთი, თქვენ თუ გაქვს ქოქოზეთი უფრო კარგი, თუ არა გაქვს შეგიძლია ზეთუნის ზეთისგან შეგიძლია გააკეთო. უნდა გავათბო ეს ზეთი. აი ეგეთი თუ გაქვს, ცხელი წყალში დადე და იქ ცაასკი ზეთი. მე პირდაპირ რო დადნე ეს ზეთი, ვაკეთებს. ეს ზეთი რო დადნება, ცხელი იქნება, თბილი იქნება, უფრო კარგად წავა თმებში, ვიგებს მაგას. აი, თქვენი თმების მიხედვით, რა სიგრძით მაგაკ, რო მე წემი პატარა თმები მაგ და იმის მიხედვით ვიგებს. დაახლოებით დიდი ორი კოზი ზეთი. მაგაში ურევს ნებისმიერი ბალზამი, იგივე ორი კოზი. მაგას კარგად შეურიეთ, მეგობრებო. აი ეგეთი. ეგეთი მასკა გამოვა. თქვენ ზეთუნი დაკეთებს, ვიცინ ზეთუნი გაქვს აქში, ქოქოსი არ გექნება. ქოქოსი თუ იქნება უფრო მაგარი იქნება. აი ესე მეგობრებო, ესეთი მასკა გამოვა. მაგას მერე აჰა გაჩვენეთ. ესე ძირებში არა, მარტო ძირიდან 1 სანტიმეტრი მერე. აი ესე მთელი თმებზე ყველგან გააზიარე მეგობრებო ეს ვიდეო. ბევრს ააკეთებს პრობლემები დამწვარი თმები. აი ესე გააკეთე, რომ მთელი თმის სიგრძეზე გინდა ბიწებს აქ უხრეში თმა რო გაქვს აკეთებს ესე. და მერე დააფარე თუ გაქვს ესეთი გიქნება. და ესეთი იმით დააფარე. დატოვე 1 საათი, მერე ჩაულებრივი შამპუნით დაიბანე თბილი წყლით. გასტორდება თმის დამწვარი, დამწვარი თმა დაიდგება თქვენი ნამდვილი პრიალა თმებით. აბა კარგად.